კვეხარა მოგზაური. ცხოვრობდა ერთი კაცი, რომელმაც მთელი მსოფლიო შემოიარა. სად არ იმოგზაურა, რა საოცრება არ იხილა, რა თავგადასავალი არ გადახდა. როცა ბოლოს და ბოლოს შინ დაბრუნდა, ახლობლებს და მეგობრებს იმ 1000 საოცრების შესახებ უამბო, რაც უცხო ქვეყნებში ნახა და გამოსცადა. თავიდან ყველანი გაფაციცებით უგდებდნენ ყურს, მაგრამ მთხრობა რომ აღარ დაამთავრა, მოსმენა მობეზრდათ და ეჭვიც კი გაუჩნდათ, ხომ არ გვატყუებსო. მოგზაური ყველაზე მეტად იმით ტრაბახობდა, რომ ქალაქ როდესში გამართულ შეჯიბრებაში გაიმარჯვა. ამტკიცებდა, ყველა მონაწილეზე უფრო შორს მე გადავხდიო. თუ არ გჯერათ, როდესში წადით და იქაურებს კითხეთ. ყველა დაგიდასტურებთ, რომ გამარჯვებული მე დავრჩი, ბაქიბუქობდა მოგზაური. მეგობრებმა უსმინეს და შემდეგ უთხრეს: თუ კი ასე შორს გადახტომა შეგიძლია, რად გვინდა როდესში წასვლა? აქვე გადახდი და შენი სიმართლე ასე დაგვიმტკიცეო.